რადიოს ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. ჩამხელა ვარ ნახე. დაგიბრუნდით რუსა შენგელიასთან ერთად, როგორც ყოველთვის თბილისი იყო ურთიერთობა. აი ამ ბლოკით ვასრულებთ დღევანდელ ეთერს, კი არა, ყოველი შაბათის ეთერს. რუსა შემოგვიერთა ძალიან საინტერესო ამბები და ისტორიები. როგორც ყოველთვის თბილისური ამბები. კი, რა თქმა უნდა, და არა მარტო თბილისური ამბები, ზოგადად ისეთი ამბებით, რომელიც ხო ამ ქალაქსაც უკავშირდება და ის ადამიანები, ეპოქალური ადამიანები, არა აქვს მნიშვნელობა სათხთებოდა ამბავი. ხო, ყოველ შემთხვევაში საინტერესო ამბები. რუსას ტემპს ისე შევეჩვია, რომ აი შაბათის რო საუბრობს ხოლმე რაღაცნაირად, ხო ისე რაღაცა კარგ წინგს რო წაიგითხავ რაღაც ფილმს რო ნახავ და თავიდან ხო რაღაც ისეთი არა ხო წიგნამდე არა ნუ ხო მაგრამ არა ნუ სხვა რამეს მომგვ აი რაღაცა ასოციაციურად არა აი რაღაცა რო გსიამოვნებს ხო მადლობა მართლა და მოკლედ დრო გარბის და ჩვენ ზვიფას დროს მოუფთხილდეთ და დავიწყოთ ხო სიცილით კინაღამ ჩაშლილი ხანუმა რა ხდებოდა კი ეს სანამ ეს იგი მედია ითამაშებდა ჩახავ არა ხანუმას რომელიც საოცრად ასრულებდა ნამდვილად მამდე ყანჩელი ასრულებდა რამასთან და ეროსთან და მაშინ ასეთი სლენგი შემოვიდა თბილისში რას მე სტროჩკებიო. კი, მახსოვს ფანტაშორის. ჩემს ახალგაზრდობაშიც იყო. ანუ რას მეპატონიკები არ არის. იყო, მაგრამ უფრო თაობის. ჩემს ახალგაზრდობაშიც იყო. მე სტროჩკები, ხო. კი. ეს სპექტაკლის ფრაზაა, ხო? არისო ფრაზა, მაგრამ შეესახმე და და მოკეთ ეროსი მე ხა გასულს წინ გააფრთხილა რამაზის და სალომეც რომ რამე ისეთი არ თქვათო რომ ვიბუხუნო და ვიცინო და ვერ გავჩერდეო და უცებ რამაზი და ყანჩელი უხსნის ეხა რომ ეს ეპაკლონიკება რა ეროსი ანუ კნიაზი რა ხო და ეს გადააგდო ეს მეპაკლონიკებაო რამაზის რო უხსნის და ეს მესტროჩკებაო და რას მესტროჩკებაო ვერში აბა კითხეო და აი ამაზე ისეთი იცინა ეროსი მკინაღამ და კიდე რა გამოთქვები იყო რომელსაც ახლა არ ხმარობ ძალიან ბევრი აუ ძალიან ბევრი ეგ უნდა ამოვიწერო სხვათა შორის ხა ისე ხანდახან გვახსენდება ხოლმე ხა ხო მარეს მესტროჩკები, აი ისიც არ არის მეპაკლონიკები, ხო ხდები, აი რას მებღარძუნები რაღაც. აი გეთი ისა კონტექსტი ალბათ. ვალაკუშას ვიჭერ, ანუ სეირნობ. გაგიგია ეგეთი რამე? აა რაღაცა ხო, ეხა ეგ რაღაცა ისაა. ხო, ცოტა ისეთია. ქუჩური ტერმინებია. ქუჩური არა, მაგრამ ისეთია, შევში როგორი ცი ძალით შემოტენილი, იმიტომ რომ დიდხანს არ გასტანდა. ნახო, აი მესტროჩკები ძალიან დიდი ხანი იყო სხვათა შორის, კი. კარგი, შემდეგი ამბავია ჯემალ ღაღანიძე და გასტროლი ქუთაისში და ნუ მიდის თეატრი ქუთაისში იქ რაღაც სპექტაკლი და სადღაც ცხეთას გაცილებული გაჩერა ბიჭმა და ჩასვა დედა ხანშესული რომ ხაშურთანო იქნებო გაუჩერო ნუ ამასობაში ჩაეძინა ამ ქალს და ჩავიდნენ ზესტაფონში და ამ ძღო ეს ძღოლი ძალიან შეწუხდა რომ აი ეს ქალბატონი შეაღვიძეს ეს ქნეს და უკვე დაბრუნდნენ უკან ხაშურისკენ რა იმიტომ გონიათ რომ იგი უნდა ჩავიდეს და ისა რო ჩავიდნენ ხაშურში კაცო უკან დაბრუნდნენ ისა მე ნაზუქები მინდოდაო და ქადებიო შულო ეხა გადავიფიქრეო და მეც ქუთაისში მოვდივარო და ღაღანძე და მთელი თეატრალური დასი მოსატრიალებელი გახდა იმიტომ რომ წარმოიდგინე ხა საიდან დაბრუნდნენ ზესტაფონიდან ნე გადარეულები რომ და იმის შემდეგ ნაზუქებს არავინ არ შეჭამა ეს როგორც ამბები ისე არის ხო ის ნაზუქები მე არ მიყვარს ხო დიდათ მეც არა, იმიტომ რომ ეს მგონია რომ შეტკბილი ფარია, თუმცა თუმცა არიან ხო რაკი სერგოს ნაზუქები რო წერია. არა, სერგოსი არ ვიცი, მაგრამ აი ხაშურთა მართლა განსხვავებული ნაზუქები ერთხელ მაქვს რა გასინჯული და ხო, ნაზუქია რა. ნუ ეს შენთვის და ჩემთვის და ვიღაცას მოწონს. მარიკა ლორდგიფანიძე და ფრანგი სტუმრები. კი.
ну, мокет чамос чамовине франგები, რაც ისტორიულ რაღაც დაგში და რა თქმა უნდა, ვეძიკაც შეხვდა მარიკამაც. ხო. სიამონოს ვეძიკაც. მარიკამაც ატარა იქეთ, აქეთ ზათვარიელებინა, რაღაც ისტორიული ადგილები, ეს აძრები რაღაცები და ну, მე დიდი суприт გაუმასპინა და ну, მიფრინავენ, ეხლა მარიკამ გასაბძანება რომ რაც კი რამე გვაქო ქართველებს ხო აი ძვენში ჩაუდოთო რა ანუ გავატანოთო ღვინო იყო ეს ჯურჩხელა იყო რაც იყო ხეფხის ტრაუსონის ისე ну ეხა ხოლმე ვიხუმრე ხო ვეფხის ტრაუსონს სხვა შურს ეკნებოდოთ იმ პრაქტიკას იმიტომ რომ რაღაცა აი ისტორიასთან დაკავშირებით იყო ჩამოს ანუ გავატანოთო პროდუქტთან დაკავშირებით რაც აი ტრადიციული ხო ну რაც არა რაც მალე ფუჭებადი ხო არა, ხუმრობ ეხა ზაზე და საცივზე, ხო, ხუმრობ კაცო. არა, აღარ შემადგენლობა. ხო და მოკეთ ეს ჩურჩხელები ყველაფერი და ეხა იქიდან ну, ეს ძალიან დიდი ამანათი გამოვიდა და ну, გახარებულია ლორთკი ფანძეც, გაგჯებული და უცებ მოდის იქიდან პასუხი წერილი, რომ ძალიან დიდი მადლობაო, საოცარი სამზარეულო გაგვთო. მაგრამ ის ზაფიანი სანთლები რო გამოგვატანეთო, ცეცხლი ვერ მოუკიდეთო. ძალიან დიდ მოდის გიხდისო, კი. ასეთი რაღაცა მოხდა. აი ალბათ იმაც იხუმრეს. ჩურჩხელას არა, შეიძლება მართლა ეგონათო სანთლები იყო, რაღაც არ ვიცი. და ესე მოკეთ ეს არ იყო შემთხვევაში. შანდალში როგორ მოათავს ეს ჩურჩხელა? ნუ შეიძლება არ მოათავს ეს და ასე მოკიდეს. ისე რა კარგი აზრია რა სანთლი ჩურჩხელის ფორმი სანთელი რო ისაქნაროთ. გააკეთო. არა, არის შეიძლება არც იცოდნენ ეს ჩურჩხელა, არც ენახათ არა. კი, მაგრამ ხო იყო ამ ხელოს უფრო გაიშალა და ჩურჩხელა არ იქნებოდა ეხლა დესერტის სამბავში. ну албат просто იკამათეს ხა იკამათეს და კარტულს სადგუჩკარება ქავდონ მედია ჩახავა და ეროსი და მოკეთ რაღაცა მოხდა რუსთავის თეატრში რაღაცა ну დაჭუბნენ რაღაცა წაკამათნენ რამოდენიმე მსახიობი და ну მედიამ გაწყვიტა რომ მე მივდივარ თეატრიდან დაწერა ეს განცხადება ა და რა თქმა უნდა იქ ეროსიც და ძალიან ბევრი გაგიჟდა მედია თუ არ იქნება რა თქვია რუსთავის თეატრი და მთელი ამბები და გაბრაზეს მედია ეროსი უფრო გაბრაზდა რომ დაწერა ამ განცხადება და მედიაზე გაბრაზდა განცხადებაზე გაბრაზდა თუ იმაზე გაბრაზდა ვინც მედია გაბრაზდა იმიტომ რომ მედია განცხადებაზე გაბრაზდა ხო და აი ყაუღი ეს ფურცელი და ესე დაუხევია დემონსტრაციულად შეუჭამია გადაყლაპა ფურცლები აი ხა დიდი და როგორ წახვალ გნახავ და ესე გადააფიქრებინა ну მერე ну მერე ეროსის ხათს აღარ დაწერა თუ როგორ და მეორე ჯერ დაწერდა ხო ხო ну მაინც გადააფიქრებინა ხო რა თქონდა ხა ესე რომ მოიქცევა შენი მეგობარი აღარც იფიქრებ ну აი ესეთი ურთიერთობები იყო რომ ერთმანეთი უყვარდათ და და სოფელი ნოღა ანუ საიდანც იყო ო რა გამახსენდი ეს ფილოლოგიურზე ხო სწავლობდი სოხუმის უნივერსიტეტიდან დამთავრებული და ერთ-ერთი ჩემი კურსელი გამოიძახეს დაფასთან ნიკანდრი ბასილაია არაჩვეულებრივი პიროვნება იყო და რამე წინადადება დაწერეო და ეხლა რა გამახსენდი ეს აკაკი შანიძე პენსიაზე გავიდა და დაწერე წინადადება გაარჩევინა უგაც რა გამახსენდი რა მოაფიქრებინა არა ნუ იმიტომ რა აკაკი შანიძე 900 წლის იყო უკვე გასაგებია რა აკაკი შანიძე ნუ რა ხოდა რა ვიცი რა ბოლომდე იყო ისი ცხანდაზმული იყო ეს ლექტორიც და რაღაცნაირად უკუბინა ამ წინადადებით მაგრამ ის იმანას უკან არ დაიხედა მთელი 1 საათი გარჩევა იყო მთელი ამბები ხდებოდა დაფასთან უგაც რა ხო, ხო და აი ნოღადან გახდათ შანძე და ჩვენ დიდი მეცნიერი. აა და ნუ ახალგაზრდა, აი ახალდამთავრებული, აქ ახალგაზრდა ბიჭია და ნუ მიდის თავის სოფელში, რომ აი მშობლები ნახოს და ასეთია. და რაღაცა გზად სოფლის შარა, მოდი ესე ვიტყვი არა. ყველა მიცით როგორია და მოდის გრუზავიკი. საბარკო გელოდებოდი. ხო, ნუ კარგი, გრუზავიკი. დერბიდან გრუზავიკი რა, საბარგო მანქანა. ხო, ხო, ნუ ესე ეძახდნენ. ხო და ისა რა ქვია?
ხო და შანძემ დაუქნია ხელი რომ ვიქამდებ გამოყვებიო კიო ამასობაში ისეთ კოკის პირო წვიმა მოვიდა რომ შანძე აი ყველაფრიანად აი გალუმპული გაწუწული ამ იმ კუზაო თუ რა ვიცი რა საბარგულში ხო და მეუღლეჯდა ამ ძღოლს შოფერს იმაში გესავლავ ჩემნაირათო შენცო და გიждები ბოდიო კაბინაში არა რა თქმა უნდა ვერა პატარა ბიჭი იყო და მომკვდა რა შანძე თურმე ოღონდ ამას ცუდი კონტექსტის მე მეგობრებო არ ვაბო ყველა პროფესია არის ნამდო დასაფასებელი უბრალოდ რა თქმა უნდა შეცოდა რა და თავისებურად ხო კი ადამიანურად უთხრა კი ბატონო ხო რა აი იღადავა რა თორე ცუდი გაგებით არ ნამდო მე არ ვიცოდი სიმღერა რო ხო რა ხო ეგ არ ნეტა ტარება ვიცოდე ღმერთ ჩემო მანქანა მაინც მეყოლებოდა აქამდე რია კიდეც მიმღო ერთ შემთხვევაში მრავალჯერ აკაკი შანიძის ტექსტი ყოფილა მე ყო რატომაც მეგონა რომ იყო აკაკის ტექსტი აკაკ შანიძე ხო აკაკი შანიძის ტექსტი ყოფილა ხო არ ვიცოდი მართლა გუშინ გავიგე არა გუშინ არა უფრო ადრე მე ჩავხედო კი ბატონო და შემდეგ გივიბერიკაშვილი გასვენება გასვენება და აი ხო ძალიან ხშირად უსმეთხას რომ ფილოსო რეზოებში და უბნებში იყო ძალიან ახლო ურთიერთობა, ყოველას გასაჭირი იყო, ყოველას გასაჭირი ხინი იყო, ყოველას ხინი და ამ შემდეგ და ის უფრებიც იშლებოდა თუ აგილი და აგერეტეული. კი. და აი ბერიკაშვილს მოკეთ გადა ნუ ეზოში გარდაიცვალა, ცოტა შეჭირვებული ერთი მოკეთ მეზობელი და ნუ იქ სახელმწიფო ადგილი იმას ახნა თელმა უბანმა სასახლის და რაღაც მოკეთ ყველა რაღაცა ყველა ჩართული იყო ბუნებრივი აა და ნუ ეხა დადგა ამ დაკრძალვის მომენტი და ნუ მიყვანეს სასაფლაოზე და ახლა ხო უნდა მივიდნენ იმ ადგილას და გივი აღმოჩნდა ცოტა აი ბევრს ლაპარაკობს სუროწუწუნებენ ქალები რა აი ეგეთ ადამ მეზობელთან რა გვერდით და მართლა ისე გაუგზელდა სანამ მივიდოდნენ ძალიან შორს იყო ეს გაჭრილი ეს აბა და ეს არ გაჩერდა რა ხო ვაიმე რა შორია უკან ხარ წავიყვანოთ ეს ადმისა ღამემდე თუ მივალთ ხო რა ვიცი აი ყველაფერი ეს ჩემი იმპროვიზაციაც ნუ ისა და ხო იყოდა იმას ისა ნუ დაღამდა გათენდა რა ვეღარ მივედით და ას გივი უკვე აი შეწუხებული გაგჟებული რომ ამ ხო და ისა 40-მდე ხომ მაინც მივად ქალბატონო და ისეთ გაულანძღი ამ ქალს საშაყირო და მაგ ზაგარი მივიღე გზავშიო და გავირუჯელო ხო ხო კაია რომ იმას შვება ქართულ სიტყვებით იმიტომ რომ ძალიან მიყვარს რომ აკრიტიკებენ სხვა შორის თუ ვინმე მაკრიტიკებს არა კომენტარებში რომ აი შლაპაკი არა აი ესა და კარგია მეგობრებო წერეთ ეგეთი რამეებიც ნამდვილად მიხარია მაგრამ ჩვენ დროს ნამდვილად ასე საუბრობდნენ ხო, მაგრამ ზოგადად ახლა რაც შეხება კომენტარ, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადადაც კორექტულები უნდა იყოს. მე რა მომწონს, იცი კიდე ხშირად აღნიშნავთ ხოლმე ჩვენი სტუმრები რომ მოდიან გასაკუთრებით უნივერსიტეტიდან. მაგრამ ამას მანდ კაი ტიპი გაიგებს, მე რატო საუბრობ ეს. ბარბარიზმების წინააღმდეგ აი ახალგაზრდების ესეთი აქტივობა ძალიან მომწონს, მაგალითად აი რო ხვდები ხოლმე რაღაცას შენიშნავს მუდმივად მაძლევენ თუ აი ეს გავსირა წამოსება. მაგრამ ეს ძალიან დიდი და სერიოზული თემა, რეალურად რაც შეეხება ბარბარიზმებს, ახლა ჩვენთან ენათმეცნიერებს ძველამდეც რო ყვები იმიტომ იმაშვები. არა, კი, არა, რა თქმა უნდა, ამ ფორმატს და ამ გადაცემას და სწორედ რასაც მოდი ესე ვთქვა, ყალებში კიდე მუღამი, სწორედ ეს არის, რომ კი ბატონო, იმ სლენგსაც ვაცოცხლებთ, მაგრამ ზოგადად ვამბობ, რაც შეეხება ბარბარიზმებს, მიშა ენათმეცნიერი არაერთხელ გწვევია ჩვენ და ენათმეცნიერები და ხო, ნუ სამწუხაროდ ძირითადად ეხა დაუშვათ რუსული სიტყვები, რომელსაც ჩვენ ბარბარიზმებად ვიყენებთ და იყენებდით და ვამბობდით, ახლა ინგლისურმა სიტყვებმა ჩაანაცვლა და ერთია რომ
რაღა თქმა უნდა, ხო უნდა ვისაუბროთ ენა ჩვენი შევინარჩუნოთ და ქართული ენა იმდანაც ლამაზია, რომ თუ არ დავაბინძურებ, ზოგადად ვამბობთ, მესაუბრის დროს ხო იქნება მით უკეთესი. ხო და აი ხა ამ ფორმაც რაღა თქმა უნდა უხდება და ეს ხა არ განიხილება და მეც ხა შენ ვამბობ და მეგისწრო ხა ამას თავს მოვა და გარწმუნებული ვარ ამ გაგძემას ყველა კაი ტიპი უსმენს რა და ზუსტად ეს მის მე რა შეიძლება ხა კაი ტიპი თქვი და შეიძლება მაგას ერთი გადაცემაც გავაკეთოთ ხო აი რა მოიაზრება ამ კაი ტიპობაში ხო ეს ანუ წარსულიდან ასე ვთქვა თუ ახლა ეს ფათაშური მე ტანსაცმელი რომ მომწონს ხოლმე ან ფეხსაცმელი კაი ტიპია თქო მაგაზეც ვიზახე ხო და აი ზოგადად რასიშნავს ეს ვინ როგორ დაუშვათ მოიაზრებს ამას და კაი ტიპობაში პირველ რიგში იყო ქალის პატივიცემა ანუ მეგობრის პატივიცემა რა თქმა უნდა შენ კაი ტიპობას ანუ მამაკაცებზე განიხილე არა არა სუფრაზე მოქცების კულტურა იყო არა რა თქმა უნდა ანუ ის რო არ შეიმჩნევს დაუშვათ და რაღაცნაირად ისე გაატარებს რომ შეურაცხყოფ არ მიაყენოს და უშვებ ძალიან მომეწონა ხარ რაც თქვენ თვითონ იმიტომ რომ აი მაგალითად კულტურა რაღაცა სხვა რაღაცა მოდია და ის რაღაცა კაი ტიპები მაიზამე ძალიან ძვირადღირებულ მანქანაში რო ზიხარ და აი კაი ტიპებს იცით როგორ მოხუცებსაც ვეძახი აი მე მაგალითად აი ჩვენ დროს მაგალითად აი мама ჩემზე შემილე ვისაუბრო ამ შენ ალბათ სავარაუდოდ ეგერე ხარ მიშა მაგალითად სტუმარი რომ დააკაკუნებდა და სიტყვაზე აი მაიკით იყო მამაჩემ ხო? გამორიცხული იყო. რომ მაისურით გამაფრთხილებდა რომ ერთ წუთი არ გააღო კარიო, სარუჩკას ჩაიცმევდა სარუჩკას. პერანგს. პერანგი იმასაც ქვია ნინა ქალები. არის ღამის არის, საღამური არის. ხო. მოკლედ სარუჩკას ჩაიცმევდა, შეიკრავდა ასე და მე მეწყოდა რომ გააღეო, იმიტომ რომ სიცხე იყო. აი მაგას ვიძახე კაი ტიპია ესე. ზოგადად ნახე ხა ჩვენ ხა. ქალს არაკადრებდა მეზობლის ქალს რომ ნუ მაიკაში როგორ უნდა რატომ უნდა ნახოს. მე მაგალითად ხა მინდა აი საქმე. აი არის ხო აი ბევრი რამე ესეთ. ყველა ხა კი კონდენსირება არის სახლებში გრილა მაგრამ მაგალითად ხა ჩემი მეუღლე რო იყოს მაისურის გარეშე და სტუმარი შემოვიდეს და ეს მაისურის გარეშე დახვდეს ან რაღაცა გაღიღილი მე ძალიან არ მომეწონა. მაი მაგას რო ჩემ თვითონ ეს არის ის კი არა რომ მე სადღაც შევიდე და ხა წელზე მოჩი შველი მამაკაცი დამხვდეს სპინცელი ანუ ელემენტარული ისეც არაფერს არ ვამბობთ კულტურის ამბავი ხო აი ხო და ხა ვისფერაში ხა შორტებით არ დადიოდნენ რა და კეტებით რა მე მინახავს ჩვენ დროში ბატონო კი ყველაფერს აქვს ძალიან არ უხდება მართლა არ უხდება და ის რა არის ის არის მართლა ხა წარმოიდგინეთ შენ გიხარ სცენაზე და რეპერტუარი გათაჯერ გავლი და მღერი და უცებ გახედავ და გაიხედა ვიღაცა აბა კი ანუ კი ბაზარი არ არის უნდა მეთქვა მაგრამ კი ანუ ხარ კეთებში და თან რაღაცას აი რანაირად ხო ცოტა ყველაფერს თავისი ან აი მაგალითად ეხა კინოში მეც პოპკორნი მიმირთმევია და ყველასაო ხა უხდება კინოს პოპკორნი ხა რატომ და ჭამო მაინც და მაინც კინოს მაგრამ წარმოიდგინე ოპერაში ზიხარ ან რუსთავის თეატრში ან ნებისმიერ თეატრში ზიხარ სპექტაკლია და პოპკორნი გამოდის აი არა გამორიცხული ნახე თანამედროვე ხო ნახე ეხა ვინმე მისი არ გაიგოს რომ რაღაც თანამედროვე ცხოვრება იმას არ ნიშნავს რომ ის რაც არის თავშე კულტურის ფარგლებში ხო და რაც არის არის ხო რაღაცა კულტურა იმის როგორია რომ ოპერაში როგორ მიხვდეთ თეატრში არავინ არის ფიქროსო ჩვენ ვინმეს რამეს ახლა ვასწავლით არა ღმერთო ჩემო მართლა ჩვენ ისეთი სვენელი და მაყურებელი ყავს ჩვენზე გაცილებით ბევრი მეტი იციან არა უბრალოდ ჩვენ მოსაზრებას ვამბობთ რომ და ყველგან ევროპა აიღე ამერიკა აიღე რა თქმა უნდა ყველგან არის თავისი კულტურა ხო როგორ უნდა ეტიკეტია თავისი ეტიკეტისა როგორ უნდა რანაირად ცუდი ტონია რა როდესაც შენ ესე არის აი არაფერს ისეც ახალს არ თუ შეიძლება რომ კიდე რაღაცა გავხსენო არა მაგალითად აი იმ სუფრასთან კაცი აუცილებლად ქალბატონს მიაწვდი და პირველ რიგში რაღაცა ან კარს გაუღებდა და ასე პირველი ქალს გაუშვა დღეს ისე შეიძლება გადაგახტეს თავზე 20 წლის მიჭირო ნუ რა ვიცი მე გახდე ბევრი კულტურული ახალგაზრდა გყავს რა თქმა უნდა რა ყველაზე არ მომობთ ნამდვილად ნუ ხშირად მიწევს ხოლმე სამარშზე თმგზავრობას და ნუ უბრალოდ ვერ გადავიღე ჩემთვის რა ფოტო მინდოდა გადამეღო მაგრამ ნუ ხერხული იქნებოდა ყველა ქალი ფეხზე იდგა და ყველა კაცი იჩდა
აი ხო ანუ ყველაზე არ ვამბობთ საოცარი ამბავი ქალები ფეხსა და კაცები ისნენ როგორ გამოვიდა ესე ნამდვილად ესე რა მე ხან და ხან მერიდება ხომ ისი გოგოს რო დაუთმო ადგილი ანუ შეურაცხყო ფილად არ იგზონს ან რაღაცა მე სადმე არ დარეკავს და რაღაც ხო ხტები ანუ მერიდება ხომ არა გენდერის ამბავში არა გენდერის არა მაგალითად არა ნუ ახლა თეთრწვერა ადამიანო წარმოდგება და რაღაცა გოგო ახალგაზრდა გოგოს რო დაუთმო ну ханда-хан ну гого майнц ра рато ეგ სხვა არის სხვა შეიძლება რამდენჯერმე დამსტარა მოდი სეზონის ბოლომდე ну დაუთმო მაგრამ არა მადლობაც როგორ დაგიჭი რომ სეზონის ბოლომდე ну დაუთმო ხო არა არა სხვა რამის მომბო და რუსა ძალიან დიდი მადლობა მაგრამ ისე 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 კარგი შეხვედრია და არასწორად ცოტა მიუღებელი შეხვედრია ასე რომ საზოგადოება მისი არ გაიგოს არა რამდენჯერ ყოფილა გინდა ხალტობით რომ გზავრობ ახალგაზრდებს ვერ დაასწრებ იმ წუთშივე წამოხტებიან და ასაკოვანი დაუშვათ რომ შემოდის ქალბატონი თუ მამაკაც იმ წუთშივე წამოხტებიან და დამძანდინო და რაზეა საუბარი რომ ისეთებიც არის, უბრალოდ შე რა აღნიშნე რა, აი კაი ტიპი ზოგადად აი ისო. ხო, აი როგორ მოიაზრება. აი ეგ. ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კაი ტიპობა მოდის. აი მაგალითად ისე კულტურიდან, განათლებიდან მოდი ასე ვთქვათ, ხო, რა. ხო, აი ჩემი ძე თქვენი ოჯახებშიც და ოჯახში ესე იყო და წუნაგული. არის რაღაცები, უკაცრავად რუსო რო გაგაცხოთ. არის რაღაცები, რომელიც არავის არ უსწავლებია და თავისთავად ხდება, იმიტომ რომ ეს ხდებოდა აი ზეგან საუბრობდით პასიური მეხსიერება, როდესაც ხო დაუშვოთ, აი შენ რასაც ხედავდი ფაქტიურად იმას აკეთებდი, ანუ ხედავდი როგორ ქცევდა მამაშენი, როგორ ქცევდა დედა, როგორ ექცევდნენ ერთმანეთს, როგორ პატივსებდნენ სტუმრებს, როგორ რა ხდებოდა ეზოში, თუნდაც რა ხდებოდა იმ ოჯახებში, სადაც სტუმრად მიდიოდი, რა ხდებოდა, როგორ ქცევდნენ სტუმრები, რომლებიც შენთან მოდიოდა, ასე ყალიბდება, ანუ ეს არ იყო შვილოა, მაიზამაიც უნდა დადგე, აი ეს ეს ესეთი გასაგები. აი ჩემ ოჯახში ასე იყო და ნუ მამიდასთან თუ მივდო, ეგაც ესე. აი სიტყვაზე ეხლა მოდი, ეხლაც ესე გრძელდება. ეხლაც ესე გრძელდება რა. აი სიტყვაზე ჩუსიკებით იყო ადამიანი, ხო? ნუ მაგას ნიშნობა თბილისია. რომ იცოდნენ რომ მოდიოდა ვინმე სტუმარი, გინე პადრუგა რა. აი ხო ბარე, პადრუგა მაგრამ დაკაჟი რა, ხო? აუცილებლად ჩაიცმევდნენ ფეხზე რა. მე მაგალითად დღესაც ახლა მივხვდი ის რომ ნახე მიგაჩნია რომ ეხა თანამედროვე ადამიანი ვარ, ეხა როგორ შეიძლება ჩემი შვილების ხელში ჯერ თანამედროვე ადამიანი არიყო. მე რომ ეხა სადმე ოჯახში შევიდე და დაპატიჟებული ვიყო სტუმრა და კაცი ჩუსტებით დამხვდეს, ძალიან არ მესიამოვნება, რომ მე ჩავცვლი რომ ეს არის უპატივცემლობა, ვისაც როგორ უნდა ისე გაუგია. კი არ შემიმჩნევ, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი კულტურა. სიურპრიზად რო დაადგები და ეხლა ეგეა. არა, მაგას არ მომბობ, სიურპრიზად შევედი და არა, სიურპრიზად ეგ შევე შორტებში და ყი, მაგრამ გავიცევი და გამოვიცვი. ეს გარდა ძალიან ახლობლების და შინაურების ერთმანეთს ვერავინ ვერავის ვერ ვადგებით, მოდი ასე ვთქვა. ვერავერა. ეხლა რამდენიმე დავშოთ ადამიანები, რომელსაც შეუულია აი ესე მოვი ეს კარი გააღოს შვილები რა და ხო ნუ იმიტომ რომ ცხოვრება მოიტანა, შეიძლება უბრალოდ სახში არისო, შეიძლება უბრალოდ ისეთი სიტუაცია იყოს რომ იმ დროს თუმარი მაგრამ ეხლა ადამიანს რომ დაპატიჟებ და ეხლა ჩუსტებით დახვდები ცოტა უხერხული ხო აი მაგას ვიძახი აი ანუ არ რაღაცები რას წეხავს ხო და ეხლა ყოველთვის რა არა მარტო წასულში ეხლაც კარგად თქვი რა ეხლა აწყოში და ყველგან რა არა მარტო ჩვენს რეალობაში საერთოდ ყველგან ხო არაფერს ისეც არც ვამბობ იმე მეორდები რაც ახსენებდა და მაყურებელმა არის ინგლისურად ტეხავს როგორ არის აი მე მოგეშერეთ ინგლისურად ტეხავს არის ბრეიკ ხო ასე ხო მე არის ხო ესეც რაღაცა თავის ხო და ასე რომ სადაც არ უნდა ვიყოთ მარტო თბილისში არა ყველგან არის რაღაცა კულტურის რაღაცა დასაცველი აუცილებლად გაურთილდა კი არ გაურთო ჩვეულებრივი ადამიანური უნდა ხომ განსხვავდებოდე იგივე დვარნიაშკასაგან დვარნიაშკა რო თქვი ხო ის ზაღლისგან განცხოველისგან და განცხოველ არა არა ეგ არ არის ისეთი შედარება ხო მაგრამ ზოგადად ადამიანი არის ის ხო ადამიანი უნდა იყოს რა
თუმცა ეხა გამახსოვდებია ჩემი სიტყვები ხანდახან ამბობდა რომ ხო აი მე მაგათაც ისიძრა მახსოვს კიდევ ხო რა თქმა უნდა ცხოველი ჯობია არა ზოგან კი აი მაგალითად ისე ხოლმე შუქნიშნებს და გადასალ ანთია წითელი გადადიან მაინც იმიტომ რომ ეჩქარება ძალიან ეჩქარება და გადადიან ეს სუგოები დგანან სუგოები ხო შეგიმჩნევთ სუგოები რომლებიც უკვე რეგულებად ეს რაღაც საქმე დრომ აი მე მაინტერესებს თქვენი აზრი არ ვიცი გვაქვს დრო თამუნა ორი წუთია ხო მოასწრებთ ჩვენ დროს იყო ესეთი რამე აი მეგობარ თუ გაწყენინებდა იქ მოითმენდი იქ აი გული არ ვატკინო პირიქით და არეთყოდი აი რომ მეწინა შენგან ხო აი სწორი იყო ეს ეს მაინტერესებს მე გეტყვი ახლა ჩემი ფსიქოტიპიდან გამომდინარე აი ეს თავშეკავება სწორი იყო აუცილებლად ადამიანი რომელიც ერთისთვის დამაცადე ადამიანი რომელიც ჩემთვის არის ძალიან ღირებული აუცილებლად თუ მე მისგან მეწყინა აუცილებლად ვეტყვი რომ მე ეს მეწყინა რომ ჩვენ ავხსნათ და დავასრულოთ რა აი მე მერდება ეს არა არავითარ შემთხვევაში იმიტომ რომ ნახე ზოგადად თუ ის წენა დარჩა და რა რაცა მაინც ახლა გასაგებია გულში არ ვიტოვებთ მაგრამ ჩემს უსაყვარლეს ადამიანებთან ყოველთვის ვხსნი ყველაფერს იმ შემთხვევაში არ ვამბობ არაფერს თუ ის ადამიანი ჩემს დიდადგირებული არ არის ამს ანუ არა არ შემიძლია თუ მეწყინა და ძალიან რო მიყვარ მე აუცილებლად გეტყვი რომ შეიძლება მე ვწდები მაგრამ მე შენგან მეწყინა და მოდი რა შეიძლება ანუ აი მე ეს ფსიქოტიპზეა ისე რა არის ხო შეიძლება შენი შინაგანი ეს შინაგანი რუსო რომელიც შენგან ყველა როგორც ხო მეც მაგალითად აი მირჩენია მაგალითად ბოდიში მე შენ კითხო და დაგვისი ორივეს ფაქტობრივად რომ მე მირჩენია მაგალითად აი ნინოსავით მოვიქცე როგორც ეს ყველაფერი ეს ვეცადო და გავაკეთო კორექტულად ეხა ამ ამბავს ვეცადოთ ხოლმე ეგრე როგორ ანუ მართლა შეიძლება უცხოს მართლა კი არა ჩემი თელი სამყაროს იცნობ შემდეგ კითხე და გეთყია ხო აი ნიროსაც აი მომშრებს როგორც გადაცემის მზადებისას რამდენჯერ მე მოსულა და უკვე არ ვიკამ უთხავს და მიშა რაღაცნაირად აი ესე რაღაცნაირად აი ხო და მიღებულია ხო აი მე მერდება ხოლმე რა აი პირ თუ მიხვდი რომ მე ვაწყენინე აუცილებლად ან ამეთქვი რომ გაწყენინე და ბოდიში და გავაგზავნე რა ოღონდ ადამიანი უნდა მიიღო სამა და თუ სულ არ არის ხომ მე რომ რაღაცნაირად აი რაღაც ფრაზას სამოაგდებ და მე მიხვდები რომ აი რანაირად უთხარიტო და არ ეწყინოს და მიდიხარ და ეუბნები რა დებილობა თუ და მაგათი არის არის ხოლმე აი დავშოთ ესეთ შემთხვევები რომ აი ადამიანებს შორის ურთიერთობა ხო დავშოთ რაღაცა შეცნობა დაუში დავშოთ რაღაცა ეს ადამიანი შენთვის ძვირფასია ხო მე დავშოთ უხსნი ეუბნები მაქსიმალურად გამოხატავ სითბოს მაგრამ იქით ამ ხრიდან ხვდება კედელი ხო ხო ანუ ისე იგივე საკეთებს არა შეიძლება იგივესაც არაკეთებს მაგრამ აბსოლუტურად რად გაიგნორებს. მე ამ შემთხვევაში მე ყოველთვის გავდივარ. ანუ ფსიქოტიპი ვარ ისეთი რომ მაქსიმალურად დავიხარჯები. შეიძლება შეცდომაც დავუშვათ მაქსიმალურად თელ გულს. აი მე მერიდება რაღაცა პერიოდი ვიბრძვი ამ ურთიერთობისთვის, მაგრამ თუ იკედელია, იქიდან მერე სამარაჯები. ხო, ეხლა ისმის მისის რობინზონია. საიმონი და გრანფუნკელის ესე იგი არჩეული ჰიტი რომ 68 წლის 27 ხო აპრილს გახიტდა მოკლედ და გრემი მოიპოვა და ძალიან წლების მანძილზე ეს ფილმისთვის საუნდტრეკია დაწერილი და გრემი მუსიკა გრემი კი აიღო მაგრამ ოსკარი ვერ მიიღო მუსიკამ თუ რაღაც დოკუმენტაცია არის ხო სწორად შეგვიანი მოდი ამ მელოდიი დავასრულო ძალიან სასიამოვნო იქნება და მე მინდა ყოველას ახლა წინასწარ ჩვენ სავარაუდოდ ალბათ შაბათს ჩვენ არ ვიქნებით ეთერში ну и то рохо адгома модис დღეს ესეთი ხო დღეს კი ხო და 27-ია ყოველას მინდა ჯანმრთელობა მშვიდობა და ყოველას ბედნიერი დადებით ემოციები რომ შევქმნათ დღესასწაულს განახლებულები გახარებულები და ერთიანები ბედნიერი და ბედნიერი ნახვამთ კარგად ზანდებოდეთ This is Robinson.